ჟურნალისტები შეიარაღებული ძალების მეორე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე ჩავიდნენ. მათ აქ ერთი კვირა უნდა გაატარონ. სწავლება ღირსეული პასუხი კი მათი შესაძლებლობების გამოცდა იქნება. გამოცდა, რომელიც სტრესის, უძილობის, სწრაფად ცვალებადი გარემოსა და იმიტირებული საომარი მოქმედებების ფონზე უნდა ჩააბარონ. უსაფრთხოების წესების გაცნობის შემდეგ ჟურნალისტები ყაზარმაში მიდიან. ახალი ბილაკი ფიზიკური მომზადების ინსტრუქტორებთან ერთად იწყება. დილის გამამხნევებელი ვარჯიშის შემდეგ ბევრმა მხნეობა სულ დაკარგა. საუბარი შეწყვეტეს. ეს ჩვენთან ერთად ამ სოფტვერებს გაატარებენ ჩვენი ფიტნეს ინსტრუქტორებს ბაზაში. გაატარებენ ფიზიკურ მომზადების გამამხნევებელ ვარჯიშს ამილი. სოფში ავტოვებს არავის. დავიღალე ჩამოვჭი არავის. აიცევა უმე, ისაც ხელს დაადებენ, ის დაიყვანსები, ამიტომ პატივი ეცი დაქვა და მოინდომეთ მაქსიმალურად. ძირითად გომა არ მიჭირს, ერთადერთი რაც გამიჭირდა იყო დღევანდელი ჩვენი წვრთნის ახალი ელემენტი, სირბილი, მიუჩვეველი ვიყავი და ცოტა გამიჭირდა. სხვა მხრივ ძალიან საინტერესო ლექციებია და მოუთმენლად ველოდები პრაქტიკულ კურსზე გადასვლას. სამაგიეროდ არავის დაუკარგავს მადა. მეორე ქვეითი ბრიგადის სამზარეულოში მომზადებული კერძებით ყველა კმაყოფილი დარჩა. რაც მთავარია, ყველაფერი არის იმისთვის, რომ ის კილოკალორიები, რასაც თქვენ ხარჯავთ აქ, საუზმის, სადილის თუ ვახშმის დროს აღვიდგინოთ აქ. მრავალფეროვანი რაციონი აქვთ, რაც მთავარია და ყველა გემოვნებისთვის არის გათვლილი ეს რაციონი. დილი საათიდან სალექციო კურსი დაიწყო. ემბედები, ეს სიტყვა მედია სლენგზე მიმაგრებულ ჟურნალისტს ნიშნავს. პერსონას, რომელიც კონკრეტული ოპერაციის რაიონში კონკრეტულ ქვედანაყოფზეა მიმაგრებული. როგორ უნდა მოიქცეს ქვედანაყოფზე მიმაგრებული ჟურნალისტი? პირველი სალექციო კურსი სწორედ ამ თემას დაეთმო. არ გამოაქვეყნოთ ქვედანაყოფის გადაადგილების, რაოდენობის, შეიარაღების შესახებ ინფორმაცია. არ გაამხილოთ ოპერაციის დაგეგმარების დეტალები და არაჩვენოთ მისი მიმდინარეობა პირდაპირ ეთერში. ეს მიმაგრებული ჟურნალისტის მთავარი აქსიომაა, რომლის შესახებაც მედია სწავლების მონაწილეთა უმეტესობამ სწორედ ამ სემინარზე გაიგო. დღეს ჟურნალისტებს გადმოეცით ეს მოკლე ჩამონათვალი იმ პრინციპებისა, რაც უნდა გაითვალისწინოს თითოეულმა მათგანმა, როდესაც მუშაობს კონფლიქტურ რაიონში და როდესაც ის არის მიმაგრებული სამხედრო ქვედანაყოფთან. სამხედრო ქვედანაყოფთან მიმაგრებული ჟურნალისტი არის ძალიან განსაკუთრებული პიროვნება სამხედროებისთვის, ასე რომ თითოეული წესის დაცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც ჟურნალისტის სიცოცხლისთვის, ასევე სამხედროებისთვის, რომლებიც გარკვეულ მისიას ასრულებენ კონფლიქტურ სიტუაციაში. ომში და ზოგადად კრიზისულ სიტუაციაში ჟურნალისტის ჩაცმულობას და ეკიპირებას დიდი მნიშვნელობა აქვს. პერსონალური დაცვის სისტემები, სპეციალური ტანსაცმელი და ფეხსაცმელი, პირადი უსაფრთხოების დეტალები, ქცევის მანერა ფრონტის წინახაზზე და ინდივიდუალური გადაწყვეტილებები, რომელსაც შესაძლოა დადებითი ან უარყოფითი შედეგი მოჰყვეს. დავით ჩხიკვიშვილი, როიტერის ქართველი ოპერატორია, რომელსაც ბოლო 20 წლის განმავლობაში თითქმის ყველა კონფლიქტი აქვს გაშუქებული სოფლიოს მასშტაბით. სწორედ ამ გამოცდილებას უზიარებს ის პერიოდულად თავის კოლეგებს და დასძენს, რომ ჟურნალისტი, რომელსაც ომში წასვლა უნდა, ცუდი ადამიანია. თუმცა არასდროს იხევს უკან თავად მაშინ, როცა მისი ობიექტივის წინ ისვრიან. დათო კონკურენტებს გვიშორებს, ვერ მივართვით. სულიერ ობიექტივში ის კიდათ მოხდეთ
ცხელწეფოთში და გამოიყოფა ნიუ-იორკში. ანუ მე მივიდა ცხელწეფოთში. ნორმალურად ვაზროდეთ მაგათს მომიგება ხოლმე. არ უნდა მივიდეს ბურგერს. ჩემთვის ეს სწავლება ძალიან საინტერესოა, რადგან ვიღებ როგორც პრაქტიკულ, ასევე თეორიულ ცოდნას და ვფიქრობ, რომ მომავალში ძალიან გამომადგება ჩემს პროფესიაში. ვფიქრობ, ეს კურსი ნებისმიერ ჟურნალისტს უნდა ქონდეს გავლილი და მოხარული ვარ, რომ ეს შესაძლებლობა ჯერ კიდევ სტუდენტობის დროს მომეცა. სწავლების ერთ-ერთი ძირითადი ნაწილი დეზინფორმაციას, პროპაგანდას და მისი გავრცელების გზებს ეთმობა. უსული პროპაგანდა სამყაროს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. კრემლს სურს თავის ვექტორზე გადაიყვანოს მსოფლიო, ამისთვის კი იყენებს სხვადასხვა მედია საშუალებებს, როგორც საფრანგეთის პრეზიდენტმა მათ უწოდა გავლენის აგენტებს. ლუბიანკის ხუთი ნომრიდან მართული მედია, ვებგვერდები, სოციალური ქსელები და ტროლები პრობლემას არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანას, არამედ ნატოს წევრ ქვეყნებსაც უქმნიან. რა მეთოდებით ვრცელდება პროპაგანდა ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკაში, რომელიც უკვე ევროკავშირისა და ნატოს წევრია, და რა მეთოდებით იბრძვის ეს ქვეყანა პროპაგანდის წინააღმდეგ? ამის შესახებ პრეზენტაცია ლიტვის თავდაცვის სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის ოფიცერმა, კაპიტანმა სიმონა იონუშაიტემ მოგვაწოდა. ძალიან მიხარია, რომ საქართველოში დიდ ყურადღებას უთმობენ მართული საინფორმაციო საშუალებებიდან წამოსულ საფრთხეებს. ჩვენ კომუნიკაციის საუკუნეში ვცხოვრობ, თუმცა ეს თავსატეხებსაც გვიჩენს. ყოველდღიურად ვაწყდებით ყალბ ინფორმაციებს, რომლებიც ახდენენ ზეგავლენას ჩვენს მოქალაქეებზე. სწავლება ღირსეული პასუხის ფარგლებში, მე ჟურნალისტებს ვესაუბრე იმ кейსებზე, რომლის ფარგლებშიც გაჟღერებულმა ინფორმაციამ ცუდად იმოქმედა ლიტვაზე. ხაზი გაუსვი იმასაც, რომ დეზინფორმაციის უარყოფითი ზემოქმედების შესამცირებლად საჭიროა საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება. ამიტომ დიდია ჟურნალისტების როლი დღეს. მიზანი, რაც ამ სწავლებას ჰქონდა, ეს იყო ცნობიერების ამაღლება პროპაგანდისა და დეზინფორმაციის შესახებ. მოგეხსენებათ, რომ დეზინფორმაცია და პროპაგანდა არის ჰიბრიდული ომის ელემენტები, საინფორმაციო ომის ნაწილი. ზოგადად ჰიბრიდული ომის წინაშე ძალიან ბევრი ქვეყანა დგას, როგორც ნატოს წევრი ქვეყანა, ისე პარტნიორი ქვეყნები და საქართველოს სამწყალო არის ამ გამოწვევის წინაშე და ვფიქრობ, ასეთი გზით, ასეთი თანამშრომლობით უფრო კონსოლიდირებული იქნება ის რესურსი, რომელიც არის ქვეყანაში, რომ გავუმკლავდეთ ამ გამოწვევას. სწავლების თეორიულ ნაწილში თვითგადარჩენის შესახებ თეორიული ცოდნა სპეციალური დანიშნულების ძალების მებრძოლებმა მოგვაწოდეს. ობიექტური მიზეზების გამო ლექცია არ გადაგვიღია, თუმცა იქ მოსმენილი მალე რეალურად ვნახეთ. ინდივიდუალური თავშესაფარი, მახეები, ხაფანგები, წყლისა და საკვების მოპოვება. თეორიული ნაწილის შემდეგ ზოგიერთ ჩვენთაგანს თავად მოუწია შიმშილის მოსაკლავად ცოცხალი არსების შეჭმა. დღეს სწავლების მესამე დღეა, ეს დღე დაეთმო თვითგადარჩენას, მე მიჭირავს ხელში ცოცხალი არსება, რომელიც როგორც ჩვენ მაინსტრუქტორებმა გვითხრეს, არის ჩვენი ვახშამი, სამწუხაროდ ვიწევს ამის გაკეთება, თუმცა სხვა გამოსავალი არის. ეს არის ჩვენს პირობებში ცხოვრები ბაყაყის ის ნაწილი, რომელიც საკვება თუ არგისია. შესაბამისად, ჩვენ უნდა გავასუფთავოთ მისი კიდურები 17 კანისგან და შემდეგ ის წინასწარ ნაპონ შამპურზე უნდა წამოვაკოთ. რამდენიმე წუთის შემდეგ ჩვენი ვახშამი, საკმაოდ ძირი, თუმცა მაინც ვახშამი არის მზად, საკმაოდ გემრიელია და იმსებთ ძალებს, აღიდგენთ ძალებს და იღებთ დამატებით კილოკალორიებს, ამიტომ არ დარჩებით შიერი საქართველოს წყლებში. თეორიული ნაწილის დასრულების შემდეგ პრაქტიკულის დრო მოვიდა. ეს სპეციალური ნიუსრუმია, სხვადასხვა მედია საშუალების 18 ჟურნალისტი სწორედ აქ უნდა გაუმკლავდეს მთავარ გამოწვევას, გასცეს ღირსეული პასუხი დეზინფორმაციას. სპეციალურ ვებ პლატფორმაზე ახალი ამბები ითვირთება. 10 ნაწილი სიმართლეა, ნაწილი კი ტკუილი. ჩვენი ამოცანა კი ობიექტური ინფორმაციის მოპოვება, ფაქტების გადამოწმება და ახალი ამბების გაშუქებაა. სწავლების სცენარის თანახმად პირობით ქვეყანა დავით ლენჩი პოტამის ხეობის მცხოვრებლები მშვიდობიან საპროტესტო აქციებს იწყებენ. მათი მოთხოვნა ხეობაში
ქვეყანაში ასევე პირობითი რელიგიის, რადიკალური უსურის სალოცავის აშენებაა. ოტამელ რადიკალებს ფარულად მხარს უჭერს დავითლენდის მეზობელი ქვეყანა, ნორთლენდი. Სწორედ ამ ქვეყანას აქვს დავითლენდის ორი რეგიონი ოკუპირებული. მოლაპარაკება ჩიხში შედის. ხეობაში მცხოვრები რადიკალები ხელისუფლებას იარაღით უპირისპირდებიან. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ინფორმაციის დასაზუსტებლად ყველა სახელმწიფო და საერთაშორისო უწყების წარმომადგენელს დავუკავშირდეთ. მე შამავ ალუსური, დღეს ვაცხადებ, რომ დავითლენდის ხელისუფლებამ საბოლოოდ დაარღვია ყველა საზღვარი, რომელიც ჩვენს თემთან მას ჰქონდა დაწესებული. დაარღვია ჩვენი ტრადიციები, პატივი არ სცა ჩვენს რელიგიას და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ამისთვის დავითლენდის ხელისუფლებას აუცილებლად ვაგებინებთ პასუხს. ეს თავსატეხები არის მაქსიმალურად მორგებული თანამედროვე საინფორმაციო გარემოზე. ჩვენ გვაქვს პრაქტიკული გამოცდილება ჩვენ დასავლელი მეგობრებისგან, რომლებიც ასევე ესწრებიან სწავლებას. აქ იქნება სხვადასხვა ტიპის პროპაგანდისტული და საინფორმაციო ფსიქოლოგიური ოპერაციების შემცველი ელემენტები. ჩვენი მიზანი არის, ჩემი ჯგუფის მიზანი არის მაქსიმალურად შეცდომაში შევიყვანოთ ჩემი მოწინააღმდეგე, ანუ ჟურნალისტები, და მაქსიმალურად გაურთულოთ მათ სიტუაცია, გააკეთონ თავისი საქმე. ძალიან განსხვავდებოდა ჩემი რეალობისგან ეს რეალობა, იმიტომ რომ მე არ მიმუშავია საომარ ვითარებაში. ეს ყო საომარი ვითარება, სადაც ერთი მხრივ უნდა გეფიქრა ყავიამბის გადამოწმებაზე, მეორე მხრივ არ გამოგრჩენოდა რამე ისეთი კვანძი, რაც მერე შენი ქვეყნის უსაფრთხოებას სერიოზულ ზიანს მიაყენებდა. შესაბამისად ვიტყვი, რომ იყო რთული და ჩემი გამოცდილება არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ აი ამ სიტუაციაზე მორგებული ყოფილიყო. მომდევნო დღეებში პოლიტიკური დუღილი პიკს აღწევს. რადიკალების მოთხოვნების პარალელურად ნორთლენდი დავითლენდის საზღვრების გასწვრივ და ოკუპირებულ ტერიტორიებზე სამხედრო წვლილი. ჯარისკაცების უკან ელიტური სპეცდანიშნულების ნაწილები გამოჩნდნენ. ნორთლენდელებმა აქციას ცეცხლი გაუხსნეს. დაიღუპა აქციის ორი მონაწილე. სპეცდანიშნულების მებრძოლები იმ ჟურნალისტებზე იწყებენ ნადირობას, რომლებმაც მათი აგრესია გადაიღეს. გაქცევის მიუხედავად თავს ვერ უშველეთ. სპეცდანიშნულების მებრძოლის ფიზიკური შესაძლებლობები აშკარად აღემატება ჟურნალისტის ფიზიკურ მონაცემებს. ნორთლენდელებმა ტყვე დაგვიყვანეს. ტყვედ ჩავარდა ჩვენი ორი კოლეგა, გურამ როგავა და გელა გოგოხია. ტყვედაყვანის იმიტაცია იმდენად რეალური იყო, რომ რამდენჯერმე გავიფიქრე ხომ არ მეთქვა საკვანძო პაროლი, თუმცა ამით ჩვენ თამაშს გავეთიშებოდით. სპეცრაზმელებმა ტყეში ხელებს შეკრული და თავზე ტომარა ჩამოცმული დამტოვეს, თუმცა გამიმართლა. მე გაქცევა მოახერხე. ჩემი კოლეგები კი კიდევ რამდენიმე საათის განმავლობაში უძლებდნენ მძიმე ზეწოლას.
ჟურნალისტების გათავისუფლების ყველა მცდელობა საერთაშორისო და დიპლომატიური ბერკეტების გამოყენებით კრახით დასრულდა. როდესაც დიპლომატია თავის შესაძლებლობებს ამოწურავს, საქმეში იარაღი ერთვება. დავით ლენდმა საკუთარი მოქალაქეების გასათავისუფლებლად სპეციალური ოპერაციის ჩატარება. გადაცების პროცესში განხორციელებიან ყველა ის პროცედურა, რომელიც შესაძლოა განხორციელდეს ჟურნალისტზე, როგორც კონვენციების დამცველი მხარიდან, ასევე ტერორისტების გადაცების შემთხვევაში და გვეგრძნობინებინა მათთვის რეალურ სიტუაციაში მოხვედრის შემთხვევაში, თუ რა სიტუაციაში იქნებიან ისინი და განესაზღვრათ მათ რა უნდა გაეკეთებიათ იმისათვის, უპირველეს ყოვლისა გადაერჩინათ საკუთარი თავი და არ გაეცათ ინფორმაცია ის, რაც დააზიანებდა შემდეგ როგორც მათ, აგრეთვე გამოიწვევდა მასობრივ დამაზიანებელ ეფექტს. ვიფიქრე, რომ აი ხო არ დაავიწყდათ, რომ სწავლება რამე ხო არ შეიცვალათ, ან მთელი 5 საათი თავზე ტომარა გაქვს ჩამოცმული და ანუ ბევრი აზრი გიტრიალებს თავში, ცოტა შემეშინდა და აი იმ მომენტში მივხვდი რაღაც შეცდომებს, საკუთარ შეცდომებს, მაგრამ მოგვიანებით მე უკვე თვითონ ჩვენმა ტრენერებმა გვითხრეს იმ შეცნობების შესახებ, რომელიც დავუშვით და რომელიც რეალურ სიტუაციაში ჩემთვის შესაძლო ყოფილიყო სავალალოს, რა ვიცი, უბრალოდ საცხალი ვერ დაბრუნდებოდი. ეცრაზმელებმა მძევლების გათავისუფლებისას მტრის ზურგში 4 მოწინააღმდეგე გაანეიტრალეს. ამ ფაქტით გაღიზიანებული ნორთლენდელები საოკუპაციო საზღვრის გასწვრივ საპატრულო ჯგუფს ანადგურებენ. ამ ოპერაციის დროს მოწინააღმდეგის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე 2 ჟურნალისტი და 1 დაჭრილი სამხედრო ჩარჩა. მათ გასათავისუფლებლად კიდევ ერთი სპეციალური ოპერაცია დაიგეგმა. ჩემგან დაახლოებით 100 მეტრში არის მოძინააღმდეგის ბაზა, სადაც ორი ჩვენი დაჭრილი კოლეგა იმყოფება. ამ თუთებში სპეციალისტების რაზმი იწყებს მუშაობას იმისთვის, რომ ჩვენი კოლეგები გაათავისუფლონ ჩვენი უსაფრთხოების ნორმების დაცვის გამო. იწყებს ამ დარჩენა გამომდინარე იქიდან, რომ აქტიურ მოქმედებებში ჩვენ ჩართვა არც სავალდებულოა და შესაბამისად არც უსაფრთხო. ის მიმდინარეობა ფაქტიურად უსისხლოდ დამთავრდა. ჩვენ არ გაგვიგია არც ერთის როლის ხმა.
ფილოსოფიიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სუფთად ჩატარებული ოპერაცია ქვეყნის სპეციალური ძალების არსებობის ისტორიაში. ოპერაციის გეგმა შეიცვალა, ვერ გამომდივარ და შევდივარ ტრის სიღრმეში. იმავე ღამეს ნორთლენდის ავიაცია დავითლენდის სტრატეგიული ობიექტების დაბომბვას იწყებს. ორ პირობით ქვეყანას შორის ომი იწყება. სწავლების ბოლო დღე. ომის მასშტაბები იზრდება. ბრძოლის ველზე მძიმე ტექნიკა გამოჩნდა. ეს არის T-72 სიმერთის ტიპის ტანკი. ეს ფაქტიურად ნიშნავს იმას, რომ დავითლენდის შეიარაღებულმა ძალებმა დაიწყეს რეგიონში კონსტიტუციური წესრიგის აღდგენა. ისწავლეთ თუ როგორ შეიძლება კონფლიქტურ სიტუაციაში სამხედრო პირებთან ერთად როგორ ჟურნალისტმა მიმუშაოთ, როგორ შეიძლება ისე რომ არ შეუშალოთ ხელი მათ საუბარ მოქმედებებში და მოახერხოთ ყველაფრის უსაფრთხოდ გაშუქება, იმდენად რამდენადაც კონფლიქტურ სიტუაციაში ძალიან რთულია მუშაობა, რადგან ყოველ წამში შეიძლება აიმე საფრთხე იყოს მოსალოდნელი მოწინააღმდეგის მხრიდან. წარაფად ნამდვილად ვითარდებოდა კონფლიქტი და კრიზისი, ყველაფერი დაიწყო მარტივი კრიზისული ვითარებით ერთ-ერთ რეგიონში დავითლენდისა და შემდეგ ნელ-ნელა ეს ყველაფერი გადაიზარდა ომში. ბუნებრივია, სწავლება შეზღუდულ ადებში ტარდება, შესაბამისად რეალურ ვითარებაში ცოტათი უფრო გაწელილია ხოლმე ეს პროცესები კრიზისიდან თქვათ საომარ მოქმედებებამდე მიმავალი გზა, თუმცა ჩვენ აქ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მოკლე ვადაში გაგვეკეთებინა ეს ყველაფერი და დრო თავისუფალი დრო ჟურნალისტებს იმისთვის რომ რაღაცეებზე უფრო მეტად ეფიქრათ, ნაკლები ქონდათ, რადგან ექსტრემალურ ვითარებაში, სტრესულ ვითარებაში გაიკეთე შეესრულებინათ საკუთარი სამუშაო. სწავლების ერთ-ერთი ძირითადი არსი ის იყო რომ ჟურნალისტებს თავი მაქსიმალურად ახლოს ეგრძნოთ საომარ მოქმედებებთან. დაკვირთული დღის შემდეგ დაძინებულებს გაღვიძება მოკლე დროში გვხვდებოდა, რასაც თან ახლდა არც თუ ისე მცირე მონაკვეთზე დაჭაობებულ ტერიტორიებზე გადაადგილება. გადაღებისთვის ადგილი შერჩევა და იქ დამალვა, რათა არავის შევემჩნიეთ. ძველი ტანსაცმელი და ფეხსაცმელი, შიმშილი, უძილობა, გადაღლა, ძიმე ჩაფსუტები და ჯავშანჟილეტები. ამ ყველაფერმა კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა, რომ ძნელია ომის გაშუქება. სწავლების ბოლოს ყველასთან ხვდებოდით იმაზე, რომ ყველაზე საპატიო ტიტულია გერქვას ომის რეპორტიორი და დეზინფორმაციას სიმართლით გასცე ღირსეული პასუხი.